Margin'den yukarıda Buddy Nemoita diye düşün. Possession football, not wasting their passes. David Kepiani მიიღო ბურთი საჯარიმოში, ორ ფეხბურთელს შორის იყო ძალიან კარგად აუარა გვერდი და 1-0 თბილისის დინამოს სწორედ აი ესე დაწინაურდა. ამ შეხვედრაში ყველაფერი ხდებოდა 29 წუთზე. ფანგლივი შეტევა თბილისის დინამოსი დასრულდა დავით ხეფიანის გოლით. კიდევ ერთხელ განმეორებით ნახავთ ჩვენ ამ გოლს. 29 წუთზე ხედავთ ხეფიანი ორ ფეხბურთელს შორის არის. მოქცეული ძალიან კარგად გაერკვა სიტუაციაში გვერდი აუარა გუნდის კაპიტანს პიტერ ნოგლის და მეკარისაგან ახლო კუთხეში დაატყა ხოლო დაალბათ რუდი კარგუსი მარცხნივ გუნდს მაგრამ ბურთი მისგან მარჯვნივ წავიდა და ანგარიში გაიხსნა ამ ეპიზოდში 1-0 თბილისის დინამო დაწინაურდა დავით ხეფიანის მიერ გატანილი გოლით.